ფეხბურთი. დასახელდა მიზეზი, რის გამოც ფლ-ში დონარუმა გაკიდა. დასახელდა მიზეზი, რის გამოც ფლ-ში დონარუმა გაკიდა. პარი სენ-ჟერმენმა ზაფხულის სატრანსფერო ფანჯრის ერთ-ერთი ყველაზე ხმაურიანი ტრანსფერი განახორციელა, ჯანლუიჯი დონარუმა მანჩესტერ სიტიში გაიყიდა. ძირითადი მიზეზი გუნდის ხელმძღვანელობასა და იტალიელი კიპერს შორის საჰაერო უთანხმოება იყო. PSG-ს სპორტულმა დირექტორმა, ლუის კამპოსმა ამაზე ისაუბრა. PSG-ს მთავარი ღირებულება ისაა, რომ კლუბი უფრო მაღლა დგას, ვიდრე ნებისმიერი ფეხბურთელი. PSG ხელფასს მაშინ ზრდის, როცა ფეხბურთელი ამას დაიმსახურებს. დონარუმას შემთხვევაში იყო მოლაპარაკებები, თუმცა იძულებულნი ვიყავით, გვეფიქრა მისი გაშვების ვარიანტზეც. მისი თქმით, კლუბის სახელფასო პოლიტიკა ეხება ყველას თანაბრად, PSG არ აძლევს ინდივიდუალურ პრივილეგიებს ისე, რომ გუნდის სტაბილურობა დადგეს ეჭვქვეშ. სწრაფ წარმატებული წარსული მხოლოდ შესავალია, მთავარია იმის ჩვენება, რომ მუდმივად ხარ საუკეთესო, თქვა კამპოსმა.